ბამბის დისკოებს ვასრულებთ იზოპროპილის სპირტით, რათა გავწმინდოთ დამცავი ჟელესგან და მოზამებულ ადგილზე შემოვსერავთ ოპტიკური უსაჭყის საშუალებით. შემოხაზულ ადგილზე გადავწევთ და გავკაჭებთ. ხედავთ, რომ დაიწყო განთავისუფლება. ბამბის დისკოს საშუალებით მივაყოლებთ, რათა არ დავისვაროთ და თან გავწმინდოთ ჟელესგან დამცავი. ვიღებთ ეგრეთ წოდებულ კაჭს. აის და ვამაგრებთ მოდებს. შემდეგი ეტაპია უნდა მოვაზომოთ ჩვენი ოპტიკური ბოჭკოები ეგრეთ წოდებულ კასეტაში, რათა შეგვიძლია შემდეგ მოვახდინოთ ლამაზად და აკურატულად მათი დახვევა. ამ შემთხვევაში ვაზომებთ და მოყვავს ქვემოდან ზომა არის ასე, ხოლო მეორეებს მოვიყვანთ ზემოდან, რათა ჩახვევის დროს გაგვიადგინოს თერმოხუროების მოთავსება. ამ შემთხვევაში გვიწევს ეგრეთ წოდებულ სპლიტერზე დადუღება ამ წვერების და სპლიტერის წვერებს ვაზომებთ გამანაწილებელი. სპლიტერი, ანუ გამანაწილებელი.